ობიექტებზე და ვისაუბროთ როგორ გადავიღოთ კარგი, ასე ვთქვათ, დაპროექტებული ფოტოები, რომ რაღაცა დავაშვათ თვალე და ლამაზი კომპოზიცია გამოვიდეს. ახლა კი ჩვენი მთავარი ობიექტი დღეს რაც არის, ეს არის პერსეიდების მეტეორთა წვიმა. დღეს ვაპირებთ ამის დაკვირვებას, თუ რა თქმა უნდა ამინდი ხელს შეგვიწყობს. ეს ფოტო გადაღებულია დიდგორის ველიდან, ეს არის შარშანდელი პერსეიდების მეტეორთა წვიმა. ასეთი საინტერესო სანახაობა, ძირითადად პიკი არის ირმის ნახტომის კუც, რასაც ვეძახით, ანუ მაგეთ მხარეს არის და მაგედან მოდის ეს მეტეორები. ფერადი მეტეორებია ყოველთვის, მაგრამ ძირითადი ფერი არის მწვანე. და დღესაც რავი, თუ გაგვიმართლებს, ფერებს დღესაც დავინახავთ, ყოველ ჩამოვარდნაზე იქნება რაღაც მომწვანო, მოლურჯო ფერები, ანუ ასე თეთრი ზოლი არ იქნება, იქნება ფერები და მოგეთ საინტერესო იქნება და თეთრი ზოლი არ იქნება. ეხლა უკვე უშუალოდ გადავიდეთ გადაღების ტექნიკაზე, ანუ მე ეხლა გესაუბრებით მნიშვნელოვან ფაქტორებზე, რაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ კარგი ასრე ფოტოები გადავიღოთ. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი ალბათ მოგეხსენებათ არის ბნელიცა. ჩვენი მიზანია რომ გავიდეთ ისეთ ლოკაციაზე, სადაც იქნება ნაკლები შინაარსის დაბინძურება. ამისათვის შევდივართ საიზე light pollution map-ზე და აქ გვაქვს უკვე აი ასეთი რუკა, სადაც ნაჩვენებია ლოკაციების მიხედვით შინაარსის დაბინძურება. ნუ ახლა ფერების მიხედვით წითელი არის ყველაზე დაბინძურებული, ლურჯი და უფრო უფერო ნაწილი, რომელიც აი ქვემოთ უფრო სამხრეთ მხარეს არის საერთოდ დაუბინძურებული ადგილები. ეხლა ამ დაბინძურებას რა თქმა უნდა აქვს თავისი დონე, ანუ რაღაცაში იზომება როგორც მანძილი და სხვა რაღაცეები, ეს იზომება გარკვეულ ბორცვე კლასს ვეძახით ამას. ეს არის კლასის დონე, რომლითაც განვიხილოთ ამ დაბინძურებას. ნუ ერთიდან წლის ჩათვლით არის ეს კლასი და ამისოს ეხლა რაც უფრო დაბალია ეს ციფრი, მით უფრო ბნელი არის ჩვენისა და მით უფრო მეტ დეტალს დავინახავთ ცაზე. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ ვიპოვოთ ესეთი ადგილები, სადაც ბორცვის კლასი იქნება 1-დან 2-მდე. ან მაქსიმუმ 3. 4-5-ის ზემოთ უკვე რავი გამოცდილებით გეუბნებით, არ არის დიდად კარგი გადასაღები და შესაბამისად, რა ვიცი. საქართველოში შევხვდებით მაქსიმუმ ბორცვზე 2-ს, ანუ მაგაზებნელი ადგილი მეჯერ არ მინახავს და ანუ რაც პროტექტა ვითარდება და მოსახლეობა იზრდება, რა თქმა უნდა ეს კლასები მაღლა იწევს, ანუ შენს დაბინძურება მოიმატებს და ანუ ეს ბნელი ადგილები ძირითადად თითქმის აღარ იქნება მერეობა. აი აგერ არის ახლა განმარტებული ეს ჩვენი ბორცვის ლეველი. აი თბილისში რო ავიღოთ, ხო, თბილისის ცენტრში აგერ გიჩვენებს, რომ ეს არის მე-7 ლეველი. და თუ დაუბრუნდებით ჩვენ შტალას, ასე ვთქვათ, აქ მე-7 არის უკვე აი ძალიან გადანახებული. თითქმის ვარსკვლავსაც რო ვერ დაინახავთ ესეთ. და შესაბამისად ხალხს უკვე ბნელ ადგილებზე რო გადიან, ამდენ ვარსკვლავს რო ხედავენ, უკვე რატო და მიზეზი არის ეს, რომ ქალაქის განათებები, გარე განათებები, რაც თავი ლედნათურები არის ყველაზე ხელისშემშლელი ფაქტორები. აქეთ არის უკვე აი სამხრეთ ნაწილი, ჯავახეთის მხარე, ჯავახეთში უკვე აი ყველაზე მინიმალური დაბინძურება არის ბორცვე კლას 2 და უნდა ვეცადოთ რომ აქეთ მხარეს გავიდეთ და აქეთ გადავიღოთ ეს ჩვენი ასრე ფოტოები. აქ მაქვს ახლა 2020 წლის მონაცემებით, პატარა კონტრასტი გავაკეთოთ, როგორ გაიზარდა შინაარსის დაბინძურება 5 წელიწადში. ეს არის 2020 წლის მონაცემი. ქალაქები არის ყველაზე მეტად განათებული და უკვე გარშემო ადგილები ნაკლებად და ეხლა გაჩვენებთ 2025 წლის მონაცემებს. აი რომ შეადაროთ ნამხელა სხვაობა 5 წელიწადში, ასეთი გაზრდა გვაქვს ესეთი დაბინძურებაში და რაც უფრო დრო გავა, მით უფრო გაიზრდება და აი სანამ შანსი გვაქვს ჩემი აზრით პროექტებს უნდა დავაკვირდეთ და ვისი ამაყოთ ამ სანახაობით. მეორე აქ ტიკეტში დაახლოებით გეტყვით ეხავე არის 4-დან 5-მდე. ანუ ეხა იდეალური ადგილი დაკვირვებისთვის რა თქმა უნდა 1 არის, მაგრამ 4-5-იც კარგად ჩანს, აი რო დაბნელდება კარგად უკვე დავაკვირდებით ირმის ნახტომი აქ ხარეს გვექნება და კარგად შევხედავთ რა. პერსეიდებიც კარგად ჩანს აქედან, ანუ აქედან ძალიან კარგად ჩანს, იმიტომ რომ პერსეიდი ზოგადად მეტეორი არის ნათელი. და ეგ უბრალოდ თბილისიდან არის რთული გადაღება, იმიტომ რომ მაინც სინათლე ხელს უშლის, მაგრამ აქედან ეს ფაქტორი დაბინძურება არ შეგვიშლის ხელს. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის უკვე მთვარის ფაზა, ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვეძებთ რომ ცა იყოს ნაკლებად განათებული. ნუ ეხლა ცას რა ანათებს? ცას ანათებს პირველ რიგში დაბინძურება, ანუ ქალაქის შუქები და ამ შემდეგ და მეორე ეს არის მთვარის ფაზა. ანუ თუ სავსე მთვარე არის, ჩვენიც არის გადანათებული და გადათეთრებული, შესაბამისად დეტალების გამოჭერა, გამოყვანა საერთოდ არ გამოვა. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ გადავიღოთ ახალ მთვარეზე. ანუ იგივე უმთავრო ღამეზე და საინტერესო ისაა რომ კაკრას დღეს არის უმთავრო ღამე. აი 3 წელია პერსეიდების გადაღებას ვცდილობდი და ყოველთვის ემთხვეოდა მთვარე, მოკლედ სავსე მთვარე იყო და ეს შაშანდელი ფოტოს რაც გადავიღე, აი ძალიან აწოლები ფოტო არის და
ძალიან ბევრი დრო დამახარჯინა. და დღეს არის ახალი მთვარე, 0%-ია ჩვენთან მთვარე და შესაბამისად ძალიან კარგი შანსია, რომ პერსეიდები დავინახოთ ძალიან კვეთად და გამორჩეულად. პიკი იქნება